პირდაპირ ეთერში საქართველოს თავდაცვის პირველი ქალი მინისტრი თინათინ ხიდაშელი გვერდება. საღამომშვიდობისა ქალბატონ თინა, გმადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. საღამომშვიდობისა, მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ქალბატონ თინა, დღეს უკვე შეხვდით ახალ თანამშრომლებს, როგორია შტაბეჭდილება, დაგჭირდება თუ არა მნიშვნელოვანი საკადრო ცვლილებები უწყებაში? Პირველ რიგში მინდა რომ მწუხარება გამოვთქვა ბატონი რეზოს გარდაცვალების გამო და მიუსამძიმრო მის ოჯახსთან მთელ საქართველოს. ძალიან სამწუხაროა, როდესაც ასეთი ძვირფასი ადამიანები მიდიან, მაგრამ ჩვენთან ერთად დარჩება მისი ნამოღვაწარი და ძალიან ბევრი თაობა გაიზრდება, კიდევ დარწმუნებული ვარ მის მიერ გადაღებულ ფილმებზე. რაც შეეხება ჩემს პირველ სამუშაო დღეს სამინისტროში, კი მე დღეს შეხვედრა მქონდა პრაქტიკულად სულ შემადგენლობასთან, როგორც გენერალური შტაბის მხრიდან, ასევე სამოქალაქო ნაწილიდან. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ბუნებრივია, ჩემთვის ეს საუბრები, რომელიც დღის განმავლობაში სხვადასხვა დეპარტამენტებთან და განყოფილებებთან მქონდა და შესაძლებლობა, რომ გავცნობოდი კონკრეტულ მიმართულებებს, კონკრეტულ პროექტებს, მიმდინარე საკითხებს, რომელთაც ამ წუთებში სამინისტროს თანამშრომლები არიან დაკავებული. მე არ ვფიქრობ, რომ ყველა მინისტრი, რომელიც მიდის რომელიმე სამინისტროში, საკადრო წმენდებს უნდა ანხორციელებდეს. მე ეს ადრესს თქვი, ხაც იგივეს გავიმეორებ. რაღაც ქარიშხალივით არ უნდა იყოს მინისტრის გამოცვლა. საჯარო სამოქალაქო სექტორის, საჯარო სამსახურის სტაბილურობა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის სახელმწიფო სტაბილურობისთვის. ბიუროკრატია უნდა იყოს საკუთარ თავში დარწმუნებული, საკუთარ კარიერულ ზრდაში დარწმუნებული და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეფორმაა, რომელსაც ქართული ოცნების ხელისუფლება ანხორციელებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი 2016 წელს ჩვენი ვადის დასრულებამდე ამ რეფორმას ბოლომდე მივიყვანთ. თითოეული ჩვენგანი, ყოველი მინისტრის ვალია, რომ მანამ სანამ ეს ყველაფერი კანონებში ცალსახად გაწერილა, ერთგულებიყოთ ამ პრინციპების იქ, სადაც ჩვენ მივდივართ. ამიტომ არავითარ მსგავს მე, რა თქმა უნდა, არ გეკმო. დღეს გაიმართა პორტფელის გადაცემის ოფიციალური ცერემონია თქვენ სამინისტროში, გმასპინძლად თავდაპირველად მინდია ჯანელიძემ. მას ასევე თქვენთვის უნდა გაეცნო დაგეგმილი ღონისძიებებისა და ვიზიტების შესახებ ინფორმაცია. ჩაგაყენათ თუ არა მათ სახებს საქმის კურსში და საინტერესოა დაგეგმილ ვიზიტებს შორის თუ არის ვიზიტი საფრანგეთში თავდაცვითი შეიარაღების საკითხზე? კი, მე ბატონ ინდიასთან მქონდა უკვე დღეს მეორე შეხვედრა, როგორც ისეთ მე პირველივე თბილისში დაბრუნების შემდეგ სწორედ მას შევხვდი და დღეს უკვე სამინისტროში მის მოადგილებთან ერთად მქონდა ძალიან მრავალსაათიანი გრძელი შეხვედრა. ჩვენ ყველა ვიზიტზე ვისაუბრეთ, რომელიც დაგეგმილი იყო სამინისტროს მხრიდან, როგორც იქიდან აქეთ საქართველოში ვიზიტები, ასევე აქედან იქით, ანუ მინისტრის და მინისტრის მოადგილეების ვიზიტები ქვეყნის გარეთ. ეს გრაფიკი საკმაოდ დატვირთული და ინტენსიურია მთელი მაისისთვის და ზაფხულის განმავლობაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებებია დაგეგმილი, რომელთაგან ერთ-ერთი ქართულ-ამერიკული წრთნები სულ მალე იწყება 11-ში. ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი პირველი ღონისძიებაა, რომელიც ჩემი მინისტრობის პირობებში იქნება საქართველოში. მე საფრანგეთთან დაკავშირებითაც ბუნებრივია ვისაუბროთ ჩვენ, მათ შორის ხელშეკრულებაზეც, მის დღევანდელ მდგომარეობაზეც, ვიზიტზეც საფრანგეთში, მაგრამ ეხლა რა თქმა უნდა, ჩემგან იქნება აბსოლუტურად არასწორი, რომ პირდაპირ ეთერში ამაზე დროზე ადრე განცხადებები გავაკეთო, თუმცა მე შევპირდი საზოგადოებას და როგორც ყოველთვის ამჯერადაც ამ პირობას დავიცავ, რომ როგორც კი უფრო ნათელი კონტურები გამოიკვეთება ამ თვალსაზრისით, სწორედ თქვენ მედია იქნებით პირველი, ვინც გაიგებს და თქვენი საშუალებით დანარჩენი ქართული საზოგადოება იმ განვითარებას, რომელიც ამ ხელშეკრულებას აქვს. მე ერთი რამე შემიძლია დაზუსტებით, დაბეჯითებით, დოკუმენტურად და დასტურებულად გითხრათ, რომ პრაქტიკულად არც ერთი დღეს პროცესი არ გაჩერებულა, მოლაპარაკების პროცესი ფრანგებთან, და საკმაოდ მნიშვნელოვან ეტაპზე არის სამინისტრო ამ წუთას. გასაგებია. ქალბატონ თინა, გასულ დღეებში თქვენ რამდენჯერმე პირისპირ შეხვდით პრემიერ-მინისტრს. დასვით თუ არა ამ შეხვედრაზე კითხვა, რატომ გადაწყვიტა ირაკლი ღარიბაშვილმა მინდია ჯანელიძის შეცვლა? რა გახდა ამის მიზეზი? არა, მე გუშინ ვთქვი, რომ ხა სანამ მინისტრი ვიქნები, ბოლო დღემდე არ ვაპირებ ამ კითხვაზე გავცემ მუდმივად პასუხი. თქო, ეს კითხვა ბევრჯერ დამისვეს და კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ არა, მე ეს კითხვა არ დამისვავს, იმიტომ რომ მინდია ჯანელიძე არ გაუშვიათ, ის არსად არ წასულა, ის ისე. თუმცა შეცვალეს.
Ki gasagebia, magram is dabrunda im samsakhurshi, romelits qovoldgiu rejimshi mshaobs, rogorc tavdatsvis saministrostan, aseve shinagan sakmeta saministrostan da qvela im strukturastan, vinc qveqnis usaptkhovebastan, krizisebis martvastan aris dakavshirebuli. Amiton me ar vtli, rom sadme tsavida Mindia Janelidze, is gundis tsavat rcheba da kidev ertkhal vimeurobt da vadastorebt, rom chon qovoldgi moguitsevs mastan urtiertoba qveqanashi. Prioritetebi itsuleba, itsuleba prioritetebi periodulat uqebebshits, ak saubari ar aris strategiul prioritetebze საუბარია ტაქტიკურ პრიორიტეტებზე. Ამ ეტაპზე ჩაითვალა, რომ უფრო აქტიური მინისტრი, უფრო ადამიანი, რომელსაც უფრო მეტი გამოცდილება აქვს საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობის, შესაძლოა უფრო სწორი არჩევანი ყოფილიყო. ბევრი კიდევ სხვა მიზეზი შემიძლია გითხრათ, რატომ შესაძლოა ჩაითვალა, რომ თინახი და შელიჯობდა თავდაცვის მინისტრად და მინდია ჯანელიძე კრიზისების მართვის საბჭოს ხელმძღვანელად. ორივე თანაბრად ღირებული და მნიშვნელოვანი მიზეზებია. Როგორც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საბჭოს ხელმძღვანელი ასევე თავდაცვის მინისტრი და მე აქვს ხედა ვერანაირ კონფლიქტს წინააღმდეგობას ამ ეთილი რა არის ის პირველი პრიორიტეტები რაზეც პრემიერ-მინისტრი თინათინ ხიდაშელისგან თავდაცვის ახალი მინისტრისგან ელოდება წინსვლას პირველად ჩვენ ორივე ახალ მინისტრს ერთად შევხვდით მოგახსენებათ მე და გიგლა პრემიერს ბოლოს პრაქტიკულად თან ერთნაირი საუბარი ქონდა პრემიერმა ჩვენ მოგცა სრული თავისუფლება იმაში რომ მივიღოთ პირველი გადაწყვეტილებები განსაზღვროთ მინისტრის ხედვა და შემდეგ უკვე ამით წარუძგეთ პრემიერის წინაშე სულ რამოდენიმე დღეში მოხდება ნდობა ძალიან მაღალია და ასეთ დროს ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემის აზრით როდესაც იცი რომ სტრატეგიული ორიენტირი უცვლელია როდესაც იცი რომ ამ გზაზე სიარულის სტრატეგიაც ასევე უცვლელია, ანუ არამხოლოდ ორიენტირი, არამედ გზა, რომელიც უნდა გავიაროთ ჩვენ საბოლოო მიზნამდე, ესეც უცვლელია, მაშინ ძალიან მარტივია ოპერირება ნებისმიერი სამინისტროსთვის და ნებისმიერი ხელმძღვანელი პირისთვის, არა აქვს ამას მნიშვნელობა, რომ სამინისტროში იქნება. ჩვენ მივიღეთ ერთადერთი დავალება პრემიერისგან ამ ეტაპზე, რომ რაც შეიძლება აქტიურები ვიყოთ, რაც შეიძლება პროაქტიულები ვიყოთ, ეს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ეს არის ყველაზე მთავარი დავალება, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ინიციატივები იყოს ბევრი, იყოს სწორედ მოდიოდეს სამინისტროებისგან, ну კონკრეტულად ამ შემთხვევაში ამ ორი სამინისტროდან და უფრო ქმედითაც სწრაფად, უფრო მაღალი ტემპებით ვიმოქმედოთ, მაგალითად ჩვენი სამინისტროს შემთხვევაში ეს იქნებოდა ალბათ უელსის პაკეტის მომზადების პირველი ეტაპის დასრულებისთვის, უელსის პაკეტის ფარგლებში განსახორციელებელი ღონისძიებების პირველი ეტაპის დასრულებისთვის, მაგრამ ეს არ არის ბუნებრივი ერთადერთი მიმართულება და ძალიან ბევრი სხვა საქმე არის. კალდონთინა, მას შემდეგ რაც თავისუფალმა დემოკრატებმა დასავლური კურსის საფრთხეზე გააკეთეს განცხადება, ბევრი კითხვა გაჩნდა, ბევრი კითხვის ადრესატი იყო თქვენი წინამორბედიც, რომლის მიმართაც კრიტიკა თქვენს გაქვთ გრავდიჯერმე გამოთქმული. თავდაცვის უწყებაში საგარეო კურსის გაძლიერების მოტივით ხსნის თქვენი ჯანელიძის შეცვლას გიავოლსკი. საგანელიძე ასევე აცხადებს, რომ მინისტრის შეცვლა იგეგმებოდა, უბრალოდ პროცესები დაჩქარდა და უმრავლესობის ლიდერი ასევე ყურადღებას ამახვილებს ასევე საგარეო ორიენტირებზე. ჩნდება შთაბეჭდილება, რომ საგარეო კურსზე თავდაცვის სამინისტროში რეალურად იყო გარკვეული პრობლემა. ფიქრობ თუ არა, რომ ეს ასეა? ასე რომ ვთვლიდი, მე ამ სამინისტროში არ მოვიდოდი. ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით, არ მოვიდოდი, იმიტომ რომ ეს რომ ასე ყოფილიყო, აქ იმდენი რამ იქნებოდა გაფუჭებული, რომ მისი გასწორება იქნებოდა შეუძლებელი. ამიტომ არ ვიზიარებ ამ შეფასებებს. არც ერთი წამით ეს განცდა არ გამჩენია. კიდევ ერთხელ ვამბობ, მთავარი პრობლემა შესაძლოა იყო ის დღეს პრესკონფერენციაზეც თქვი, რომ ბატონ მინდია უფრო ნაკლებ კომუნიკაციაში იყო საზოგადოებასთან და შესაბამისად ნაკლებად ისმოდა ამ პრიორიტეტების შესახებ. და ბუნებრივია, ჩემი მხრიდან ეს ასე არ იქნება. გარდა ამისა, კი, თქვენ მართალი ხართ, იყო რამოდენიმე მომენტი, როდესაც მე მომიწია თავდაცვის მინისტრის გაკრიტიკება, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში ეს არ იყო კურსთან დაკავშირებული. ორივე შემთხვევაში ეს იყო იმ ძალიან კონკრეტულ განცხადებასთან დაკავშირებული, რომელიც მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებასთან კომუნიკაციის თვალსაზრისით არ იყო სწორი და გამართლებული. საზოგადოება მწვავედ რეაგირებს, მტკივნეულად რეაგირებს, ძალიან გრძნობი არის ეს თემები ჩვენი მოსახლეობისთვის და შესაძლოა ძალიან გულწრფელი განცხადება, რომელიც ამა თუ იმ თანამდებობის პირს უჩნდება ხოლმე პერიოდულად, არ იყოს სწორად გათვლილი დროში, როდესაც ამაზე საუბრობ. ეს იყო ორი შემთხვევა, როდესაც მე საჯაროდ ჩემი პოზიცია გამოვხატე. მაგრამ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ეს არ უკავშირდებოდა არანაირ კურსის ცვლილებას ამ მსგავს საკითხებს.
Kaltontina, parlamentul, am dat imedreși unde ați arstret, am dobisat itriadis, ca sahilueli, raikneba izgegma romosat, tu ai nucleat cu un scopul colega deputat, epsa arutgent, rogurit sau dați și ministri izgegma. Mă picro, primul rog și se kneba, concret, ulat ca țările, gegma, rogurit, am tu iul, se spaghete is implementații, tu ești ce am tu ies, erter team, tower priority, am meore, tu și ele base pe pirveli, ori pirveli s-a chitrimac, se ești sert și ușor neznat, asta nu te-ar tobi să identificația de daci care ba, ta meore, ăla izgonis de ba, de hmoclet get uit, am razgul izhom, romelis cartul jaris ca să-l sucau și de ba, mă picrop, rom, ăla zim tavari de amnișnă lovani, aris jaris ca tu jaris ca ți tau zgruznops. Și dat, isaris, masacru spiro, bebișecnele, imistuis rom, sakutari roli, funcția și asrulos, așa cum a fost ufro martiva de cargatari statului. Și să vă amisat, mi-am interesat, ertertertip pirul și hodra, romenit, genștabis meteoritan și hodrișem, genștabis prostan și hodrișem, ca o marte, o storit, ce ai scăzut, bis, coibis, uzrunul, copis, sam sa horis, hamzuanul tan, te isari cu șem tchoviti, isari cu imitom rom, ese mohta, romet, ese cu imitom rom, mi-am picropes, ertertertip, o lazem nici nu lovani, mi-am mertule, ba, socialuri, dacua, ce anime omre, bist, ca să cotrobi tacri, მე ომრების ან დაღუპული მეომრების ოჯახების საკითხი. Ეს არის ის თემები, რომელიც რომელთა კიდევ ერთხელ აქტივიზაცია არის საჭირო და კიდევ ერთხელ პრიორიტეტების სწორედ განსაზღვრა იმისათვის, რომ პირველ რიგში დახმარება მიიღონ, პირველ რიგში სამინისტროს ყურადღება იქცონ იმათ, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში ბენეფიციარი უნდა იყოს ყველა, ვინც ამას იმსახურებს. Და შესაძლოა მესამე პრიორიტეტი, ați განსაკუთრებით პარლამენტთან ურთიერთობაში არის მნიშვნელოვანი, ეს არის საკანონმდებლო ბაზა. თავდაცვის სფეროში ეს სხვათა შორის ძალიან უცნაურია, რომ ამდენი წელი, ამდენი რეფორმა განხორციელდა ამ სისტემაში, მაგრამ თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სადმე რომელიმე სფეროში მოუწესრიგებელია კანონმდებლობა, ეს იქნებოდა პირველ რიგში თავდაცვის სფეროში. Და მე ვფიქრობ, რომ ჩემი მინისტრობა, ამ შემთხვევაში პროფესიით იურისტი მინისტრი, ერთ-ერთი პიპლეუსია იმისთვისაც, რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს თემა დავასრულოთ, გაყოფა წყების, რომელიც დაიწყო რამოდენიმე წლის წინ, დავასრულოთ და რეალურად გვეხმე დღეს მაგალითად რამოდენიმე ისეთი დეტალი გავიგე, რომელსაც ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ისევ თავდაცვის მინისტრის ქვეშ იყო და ისევ თავდაცვის მინისტრის კომპეტენციაში შედიოდა. Da, am concretul să ha, rat pune privire am detalii, am să obrăb magram, am să aici treptan urtir toba, gadat scotile bismireba, gneba tu give danish nebi, am itam, e să aici trei racele, ba strapa ta să reguliere beliarizda, e să cer să știi tema să aici actiura, cu bucurie, cu comitetan tanem șomlub. Vadlu bacalbatul,